Ucrainelebma khalaki Limani titkmis srulad gaatavisuples. Amis shesakhe prezidentis ofisis khelmtsxvanelis moadgile socialu kselshi tsars. Das Ukrainis sheregebulma zalebma kerdzo 91-te tsalkeulma sadesanto brigadam Ukrainis eronuli gvardiis natsilebtan ertad gaatavisupla khalaki Limani. Tsers Timoshenko manamde mediashi gavtselda suratebi, romozets ukraineli jariskatsebi Limanis shesasvlelshi Ukrainis droshas aghmartavden. Mogvenebit tavdatsvis ministris moadgilem tkva rom ukrainelebi khalakshi shevidnen, tumtsa brzolebi Limanshi isev mimdinareobs. Тут будет полиция Украины. Тут будет полиция Украины. Tavari ჩვენი წინააღმდეგობა, ჩვენი თავდაცვა, ჩვენი სულა უკრაინის ტერიტორიის გათავისუფლებისკენ. Რუსეთმა დონბასში ფარსი დადგა, აბსოლუტური ფარსი, რომლის წარმოჩენა რაღაც რეფერენდუმად სურდა. Ამ კვირაში დონბასში უკრაინის დროშებმა მოიმატა. Ერთ კვირაში კიდევ უფრო მეტი იქნება. Უკრაინის სულა გაგრძელდება. Უკრაინის დროშა უკვე დონეცკის ოლქის ქალაქ ლიმანშია. Იქ ჯერ კიდევ მიმდინარეობს ბრძოლა, მაგრამ რაიმე ფსევდო რეფერენდუმის კვალი აღარ არის. Სხვადასხვაის უკვე დაიწყეს ერთმანეთის კბენა. Დამნაშავეებს ეძებენ, წარუმატებლობას გენერლებს აბრალებენ. Სანამ არ მიხედავთ იმ ერთადერთ პრობლემას, ვინც დაიწყო ეს ყველაფერი, ვინც დაიწყო რუსეთისთვის ეს უაზრო ომი უკრაინის წინააღმდეგ, თქვენ სათითაოდ გაგანადგურებენ, განტევების ვაცები გახდებით, რათა არ აღიაროთ, რომ ეს ომი რუსეთის ისტორიული შეცდომაა. უკრაინა თავისას დაიბრუნებს აღმოსავლეთშიც და სამხრეთშიც. ყველგან ჩვენი დროშა იქნება.